გადავწყვიტე ეს ვიდეო ჩამეწერა სკუტერის სამოგზაურო დასრულებაზე, რომელიც სრულიად აუცილებელი არის მოგზაურობის დაწყებამდე, თუნდაც ერთი თვით ადრე. მე ვაკეთებ კომპანია მაგნუსში, რომელიც მდებარეობს ყაზბეგის 12 -ში. ამისათვის დაგვჭირდება მხოლოდ მოპედის ტექპასპორტი და ჩვენივე ID ბარათი. შეგიძლიათ დააზღვევოთ როგორც საკუთარი ავტომობილი საზღვარგარეთ მოგზაურობისთვის, ასევე ისარგებლოთ სხვადასხვა სამოგზაურო დაზღვევის პაკეტით. სამედიცინო დაზღვევას, უშუალოდ travel insurance ფარავს სამცირობის გადაუდებლად ხარჯებს, სავალდებულო პასუხისმგებლობის დაზღვევა, რომელიც აუცილებელია საკუთარი მანქანით ევროპის 46 ქვეყანაში, მათ შორის თურქეთში გადაადგილებისთვის, Magnus Insurance-ის საშუალებით პოლისის გაფორმება ონლაინ არის შესაძლებელი. თუ მხოლოდ თურქეთში აპირებთ, Magnus Insurance აქვს სპეციალური შეთავაზება ნებისმიერი ტიპის სატრანსპორტო საშუალებისთვის ერთი თვე 50 ლარად. დაზღვევა გექნებათ ონლაინ ვერსიაც, ასევე ამობეჭდილიც. აქ არის საელჩოების ნომრები მითებული ყველა ქვეყნის. ავარიის შემთხვევაში ეს არის მესამე პირის დაზღვევა და ამ შემთხვევაში ვირეკავთ საელჩოების ნომერზე, ასევე საპატრულოში. ეს იყო მეგობრებო, შემდეგ ვიდეომდე დაგემშვიდობებით.